Le soutien de la France. Voilà, Nairis, Uti, Romelis, Chadebulia, Sakutari Tavis, Gamitarebashi, Ganatlebashi, Aris is investireba, Romelis, Gamatlebulia. Ministros, si mi mdinareobs kampania, romasats kuia. Ჩვენ საუბრობთ ერთ ენაზე, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენმა შეერაღებული ძალების წევრებმა, ჩვენმა ოფიცრებმა უნდა იცოდნენ ის ენა, რომელზეც ფუნქციონირებს ნატო და ნატოს ძირითადი ქვეყნები, ჩვენი პარტნიორი ქვეყნები. აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში გულისხმობა ინგლისური, მაგრამ ასევე ფრანგული, რომელიც რჩება ძალიან გავლენიან ენად საერთაშორისო ასპარეზზე. შესაბამისად დღეს ჩვენ წავიწიეთ ერთი საფეხურით წინ ჩვენმა კადეტებმა და რამდენიმე ოფიცერმა დაამთავრა მორიგი კურსი ფრანგული ენის, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მეტი სამხედრო გვეყოლება, რომელიც ფლობს ამ ენას და შესაბამისად გაგვიღრმავდება ურთიერთობები ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პარტნიორ ქვეყანასთან, რომელიც არის საფრანგეთი. საფრანგეთი საქართველოს ძალიან ერთგული მეგობარია. მეგობრებს რთულ მომენტებში პოულობენ. საქართველოსთვის რთულ პერიოდებში საფრანგეთი ყოველთვის მის გვერდით იყო. თქვენი პრეზიდენტის პარიზში ვიზიტის დროს ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა იყო. ფრანსუა ოლანდმა თქვენს პრეზიდენტთან მადლიერება გამოხატა ქართველი სამხედრო მოსამსახურების ჩართულობისთვის, კონკრეტულად ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. ეს თბილი და მეგობრული ურთიერთობა მჭიდრო კავშირებს ქმნის. ფრანგული ენის შესწავლა კი ქართველ ოფიცრებს ფრანგული სამხედრო სასწავლებლებისკენ გზას უხსნის. დღეს მე შევხვდი ოფიცრებს, რომლებსაც საშუალება ჰქონდათ ესწავლათ სომიურში, ასევე პარიზის ომის სკოლაში. ვფიქრობ, იქ ისინი ბევრ რამეს იძენენ, არა მხოლოდ ლინგვისტური, არამედ პროფესიული კუთხით. ასეთი თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. წელს საჩხერის სამთო მომზადების სკოლის დაარსების 10 წლის იუბილე აღნიშნეთ. საფრანგეთი ის ქვეყანაა, რომელსაც სამთო მიმართულებითაც დიდი გამოცდილება აქვს. ამ მიმართულებითაც აქტიურად ვთანამშრომლობთ. მათ შორის, ვინც ფრანგული ენის კურსი გაიარა, გორის ეროვნული თავდაცვის აკადემიისა და საჩხერის სამთო მომზადების სკოლის წარმომადგენლებიც არიან. ეს ახალგაზრდა სამხედრო მოსამსახურებს საშუალებას აძლევს პირდაპირი კონტაქტი ჰქონდეთ იმ ადამიანებთან, რომელთა მშობლიური ენაა ფრანგული. ასე რომ ჩვენთვის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია. პირადად მე მოხარული ვარ, რომ საქართველოში საფრანგეთის რესპუბლიკის ელჩი გახლავართ. ვიმედოვნებ, რომ ჩემი მუშაობის პერიოდში ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება. დღეს საფრანგეთის ელჩმა განმოგცა ფრანგული ენის ცოდნის დამადასტურებელი დიპლომები. ეროვნული თავდაცვის აკადემიის 7 იუნკერი სწავლობს ფრანგულ ენას და ჩვენ ჩავაბარეთ აურის დელფის გამოცდა, რის დამადასტურებელი დიპლომების განმოგვეცა. ჩვენ ვაგრძელებთ ფრანგულის სწავლას და ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერებისათვის ინგლისური ენის შემდეგ ფრანგული ენის სწავლა არის პრიორიტეტი.